მოგესალმებით. დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის წიგნი და წიგნის წერა, ზოგადად წიგნის წერის პროცესი და რამდენად აქვს წიგნის წერას აზრი დღევანდელ ეპოქაში, როდესაც ხელოვნურმა ინტელექტმა და კერძოდ მისმა ენობრივმა მოდელებმა, ეგრეთ წოდებულმა LLM-ებმა რაღაც ერთგვარი კულტურული შოკი შემოიტანეს ჩვენს ყოველდღიურობაში, რასაც ადამიანი პირობითად ანდომებს ერთ კვირას, ის ხელოვნური ინტელექტი აკეთებს ვთქვათ, ერთ წუთში ან უფრო მალეც, ხო? ხედავთ, რომ Facebook-ზე ხშირად გამოიყენება ეს ადამიანები, რომლებიც საუბრობენ, რომლებიც პოსტავენ კვლევაში, ასევე დიდი დამხმარეა და ეს ერთის მხრივ ეს თითქოს გვეხმარება და რაღაც გვაქვს იმის განწყობა, რომ ეს ჩვენი რაღაც ზეგანვითარებული ასისტენტია, თუმცა მეორე მხრივ ის თავის თავში ატარებს ერთგვარ ნიჰილისტურ მომენტს, რომ აი ამ ყველაფრის ფონზე ადამიანი სად არის, ხომ არ იკარგება ადამიანი აი ამ რაღაც დიდი მანქანის ფონზე. და მეტადრე მისი ერთ-ერთი აქტივობა, რაც არის წიგნების წერა, გულისხმობს წიგნებს, რომელიც აი რაღაც კლასიკური ლიტერატურა, ფილოსოფია და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ხელოვნურ ინტელექტს მაგალითად შეუძლია პირობითად ჩაუგდო შენი 10-15 წინა LLM-ის ეპოქის დაწერილი სტატია, ის ამოიცნობს სტილს და შენივე სტილით დააგენერირებს სტატიას, რომელიც ჩვენ გაქვს აზრი, ხო? შესაბამისად ადამიანი ამ შემთხვევაში უკვე ვინც ამ ხელობით იყო და მოწოდებით და ხელობით იყო დაკავებული, რაც არის წერლობა, იქნება ეს მხატვრული თუ არა მხატვრული, დგება გარკვეული აზრით აი ამ დილემის წინაშე. ცხადია ის შეკითხვა, რომ რამდენად აქვს წერას აზრი დღევანდელობაში, ესეთი საბოლოო პასუხს ალბათ ლექციის მსვლელობაში ჩვენ ესე ცალსახად ალბათ ვერ მივიღებთ, თუმცა ვეცადოთ, რომ წარმოვაჩინოთ ის მთელი რიგის განსხვავებები პირველ ყოვლისა, რაც აქვს ადამიანს, რაც განასხვავებს ადამიანს ხელოვნური ინტელექტისგან და რა ფილოსოფიურ წიაღში იშვა ხელოვნური ინტელექტი, რა პარადიგმულ ცვლილებებს გულისხმობს ის და ისტორიული მომავლის რა ჰორიზონტებს გვისახავს ის და მეტწილად სწორედ აი წიგნის წერის და ამ ადამიანის რაღაც მაღალსულიერი აქტივობების ჭრილში. ზოგადად აი როდესაც წერა ხო, როგორც ასეთი არ არის რაღაც მოწყვეტილი, რაღაცა მხოლოდ მექანიკური აქტი. ადამიანის შემთხვევაში წერა იყო და სხვა აქტივობებიც, მაგრამ ამ შემთხვევაში წიგნის წერაზე ვკონცენტრირდეთ, იყო ერთგვარად ასე ვთქვათ, პასუხი მოკვდავ ბუნებაზე, ხო? ანუ ადამიანი წერს იმისთვის, რომ დატოვოს სახელი, მისი შინაგანი мотиваცია არის ეს. ამისგან განსხვავებით ხელოვნური ინტელექტს არ აქვს აი ეს უშუალო აღქმა სიცოცხლისა და სიკვდილისა, ანუ ის არ წერს მოკვდავობის გამო, ის არ წერს იმისთვის, რომ კვალი დატოვოს, ის რეალურად არის რაღაცნაირი თითქოს აი ამ რაღაცა ტიპის მკვდარი უკვდავება, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტი, რომელიც თითქოს აი ამ რაღაცნაირად ჩამყარებულია, ყველაფერი იცის, მაგრამ ჭირდება რაღაც აზრით აი ადამიანური ბიძგი, რათა დააგენერიროს ინფორმაცია. ანუ პირველი მნიშვნელოვანი მომენტი არის, რომ ადამიანი რაც მისგან ხელოვნური ინტელექტის განსხვავდება, არის მისი სული არ არის მხოლოდ ინტელექტი, ანუ ადამიანის ფსიქე, ადამიანის სული. ინტელექტი, intelligence არის ადამიანის სულის მხოლოდ ერთი ნაწილი, მისი მცირე შემადგენელი და ის ნაწილი, რომელიც აი ამ რაციონალურ კალკულაციებს აკეთებს და ცხადი ცხოვრებაში საჭიროა და ცხადია რაღაცა ისეთი გამოიგონა მანვე, რომელიც არის მაზე ბევრად ძლიერი, სწრაფი ინფორმაცია ტევადი და ასე შემდეგ. მაგრამ ადამიანის სულის რედუცირება ინტელექტზე, რასაც პრინციპში განათლების სისტემა მთლიანად თუ არ ჩავთვლით ამდენიმე ქვეყანას ამაზეა დაყვანილი, რომ რაღაც ინტელექტის განვითარებაა ყველაფერი, მაგრამ ადამიანი არის სხვა არსება, მას ახასიათებს აი ეს სიკვდილისკენ ყოფნა და სწორედ ეს სიკვდილისკენ ყოფნა გახლდათ, ასე ვთქვათ, ეს წერის მამოტივირებელი, ხო? ასევე მნიშვნელოვანია, რომ სწორედ ეს ადამიანის ერთგვარი ხორციელება, ადამიანის
ადამიანის ასე ვთქვათ ის რომ ის არის წარმავალი არსება და ხორციელი არსება და ის რაღაცა ტიპის ტანჯვებს, რაღაცა ტიპის სიხარულებს გამოსცის და მერე ასუბლიმირებს ამას ხელოვნებაში, ფილოსოფიაში თუ სხვა, ეს მომენტი რაც უდიდესი მნიშვნელობის იყო ადამიანის შემთხვევაში, ხელოვნური ინტელექტის შემთხვევაში ხდება მხოლოდ ამის ერთგვარი სიმულაცია, ან ხელოვნური ინტელექტი წერს განცდის გარეშე. ამაზე მახსენდება დიდი ქართველი ფილოსოფოსი მამარდაშვილი ამბობს ესეთ რაღაცას ერთ-ერთ თავის ლექციაში, რომ აი დაახლოებით ეს მოყავს მაგალითი, სადაც აი მონადირე, რომელსაც შეიძლება აი ტვინში გამოიწვიო ასე ვთქვათ, ის ბიოქიმიური რეაქცია ხელოვნურად რაღაც წამლის შეშხაპუნებით თუ შეყვანით, რაც მას დაემართებოდა, ვთქვათ, რომ რომელიმე ნადირი, რომელიმე ასე ვთქვათ, ცხოველი მოენადირებინა, ხო? ამ შემთხვევაში და იგივე ბიოქიმიური რეაქცია გამოყოფილიყო მის ტვინში, მაგრამ მეორე შემთხვევაში, როდესაც ის მოინადირებს ცხოველს, ის გამოცდილებითი საფუძველი და სამომავლო ასე ნეირონულად ვთქვათ, ნეირონული დაქსელვა არის სხვა, ანუ გამოცდილებითი საფუძველი არის სხვა, ანუ ერთი სიტყვით სხეულებრივი შემადგენელის არ ქონა არის კიდევ ერთი განმასხვავებელი. მე ახლა არ მინდა ასე ვთქვათ, იფიქროთ, რომ მე რაღაც ტიპის ოპტიმიზმისკენ მივიდივარ. მე უბრალოდ ამ შემთხვევაში მინდა გაგიზიაროთ ის რით განსხვავდება ადამიანი ხელოვნური ინტელექტისგან. თუმცა ეს ყველაფერი წინდაწინვე ვიტყვი და მე უფრო ჩავშალოთ, არ არის რაღაცნაირი გარანტი, რომ აი ვაშა ჩვენ მაგრები ვართ და განსხვავებულები ვართ. კი, რა თქმა უნდა, რაღაცეებში უფრო მაგრები ვართ, მაგრამ ეს გარანტიას არ გვაძლევს ჩემი აზრით, ასევე წინდაწინვე რო ვთქვათ, რომ რაღაცა ტიპის მახეებში არ გაგვაბავს ხელოვნური ინტელექტი. სწორედ აი ამ აზრით და რაც აი ტექსტუალობას ეხება, თვითონ ხელოვნური ინტელექტის მუშაობა არის ასეთი, რომ ის რაღაცა ვექტორული ძიების მექანიზმით ეძებს, ვთქვათ, აი იმ თემაზე, ასე ვთქვათ, უდიდეს ამ ბაზაში სტატისტიკურად ან უახლოეს, ასე ვთქვათ, ინფორმაციულ ერთეულს ეძებს და შემდეგ სტატისტიკურად ალაგებს, ხო? ანუ ერთი სიტყვით განსხვავებით ამისა, მას აქვს სინტაქსი, მაგრამ არ აქვს სემანტიკა, ხო? შეიძლება ესე ვთქვათ, ანუ ის არის რაღაცნაირად სტატისტიკურ ალბათობას მიყვება და განსხვავებით ამისა აი სწორედ წერის კუთხითაც რომ განვიხილოთ, წერაში არის სწორედ ეს, რომ შენ არა მხოლოდ წერ იმიტომ, რომ რაღაც სტატისტიკური ალბათობები მოყავს, არამედ აი ეს გამოცდილებითი საფუძველი, რომელიც აი სემანტიკას წარმოქმნის, ეს გაქვს შენ გულისხმობ ამ შემთხვევაში ადამიანს, რაც ხელოვნურ ინტელექტს არ აქვს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ დღეს ასე გგონია, რომ მას არ აქვს. ხელოვნური ინტელექტი არის ეს მიზანმიმართულება, რაც არის ყოველ შემთხვევაში მის დღევანდელ ენობრივ მოდელებს განვითარების ამ კონკრეტულ სტადიაზე ეს არ გააჩნიათ, ანუ ადამიანის ესეული მიზანსწრაფვა, ხო, ეს რაღაცა ცხოველმყოფელობა თუ შეიძლება მიზანსწრაფვა არ აქვს ხელოვნური ინტელექტს, ანუ მარტივად რო ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტის ენობრივ მოდელს, ანუ მოკლედ ვთქვათ, ხელოვნური ინტელექტს ამ შემთხვევაში რაღაცა ტიპის პრომპტი ჭირდება იმისთვის, რომ მან რაღაცა ტიპის ინფორმაცია დააგენერიროს და აი ადამიანის შემთხვევაში ეს პრომპტი, ანუ ეს რაღაც საკვები შეკითხვა, რაზეც შემდეგ ის დიდ მონაცემთა ბაზაში იქექება და ზესწრაფად აგენერირებს პასუხს, ადამიანის შემთხვევაში ეს ჭყალებში რომ ვთქვათ, პრომპტი არის მისი იმპულსები, მისი ინსტინქტები, მისი გარემო, ოღონდ ინსტინქტები ცხადია არა რაღაც იზოლირებული გაგებით, რომ აი ვთქვათ რაღაც ჩაკეტილი ჩარჩო სუბიექტი გვაქვს, არა, ეს ინსტინქტები, რომლებიც არის გარემიმართული, რომელიც სოციალურია, რომელიც თანდაყოლილია და ასე შემდეგ, ანუ ჩვენ რაღაცნაირად სოციალური და შინაგანი პრომპტები და ბუნებრივი პრომპტები გვაქვს, რის გამოც ჩვენ მერე უკვე ჩვენს ინტელექტს ხელოვნურთან შედარებით შეზღუდულს, მაგრამ მაინც საკმაოდ ძლიერ ინტელექტს ვთავთ იმისთვის, რომ თქვა დავასკვათ, რომ აი ეს საქციელი სწორია თუ არასწორია და ასე შემდეგ, ხო? და სხვათა შორის ეს სწორი და არასწორობა არის კიდევ ერთი მომენტი, რაც განასხვავებს ამ შემთხვევაში ხელოვნურ ინტელექტს ადამიანისგან, ხო? ანუ ხელოვნური ინტელექტი არ რისკავს. ანუ შენ როდესაც წერ პირობითად ეს შენს პიროვნულ მესთან
ხდება იგივეობრივი და ამით შენ რაღაცნაირად რისკზე შეაყენებ შენს ნაწერს, ხო? იქნება ეს პოლიტიკური მოსაზრება, ფილოსოფიური პოზიცია, თუ სხვა და ამ რისკისგან ხელოვნური ინტელექტი, როგორც კვაზი აქტორი არის დაზღვეული, ხო? ის მიუხედავად რომ ამ დღეებში მაგალითად გავრცელდა ინფორმაცია რომ ესე იგი ერთ-ერთმა კონკრეტულ ხელოვნურ ინტელექტთან ჰქონდა დისკუსია ახალგაზრდას, რომელმაც შემდეგ ცეცხლი გახსნა კონკრეტულ ქვეყანაში. ამ შემთხვევაში რეალურად აი ხელოვნურ ინტელექტს აი ეს ერთგვარი პასუხისგან მას ვერ მოთხოვ, ხო რა შენ რატო დაუბრუნე ეს? უნდა მოთხოვ ისევ ვთქვათ გენერალურ მენეჯერს ან ასე შემდეგ იმ ხელოვნური ინტელექტის ენობრივი მოდელების კომპანიისა, რომელსაც ის მორალური ასე ვთქვათ ჩამკეტები არ აქვს, რომ ვთქვათ თინეიჯერს რაღაც კონკრეტულ თემაზე არ ესაუბროს და ასე შემდეგ. ანუ სწორედ ეს არის რომ მორალური პასუხისმგებლობა მას არ გააჩნია, ანუ თავის სიტყვაზე პასუხს არ აგებს. აი ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა რაც ამ შემთხვევაში მწერლის კუთხითაც საინტერესო არის ის რომ კი შეიძლება მკითხველისთვის პირობითად რაღაცა ტექსტი საერთოდ არ არის საინტერესო თქვათ როგორც ასეთი ის თქვათ წერალი რა სულიერ მეტამორფოზებს გამოდიოდა ამ შემოქმედებით პროცესში, მაგრამ საკუთრივ მწერლისთვის, შემოქმედისთვის, ხო, რაოდენეს ყალგასრულიც არ უნდა იყოს დღევანდელობაში ეს ტერმინები, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, ანუ საკუთრივ შენ როდესაც წერ, შენ გარდაიქმნები და როდესაც ხელოვნური ინტელექტი გიწერს, შენ არ გარდაიქმნები, ხო, ანუ საკუთრივ ის გამოცდილებითი ბაზისი, ის სხეულებრივ ეგზისტენციალურ გამოცდილებითი საფუძველი არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი, შეიძლება მე ჩემი რაღაცა მართლა ჩემი დაწერილი ტექსტები ჩავუგდო ხელოვნური ინტელექტის სტილი, ასე ვთქვათ, და ასე ვთქვათ, ჩემს სტილს ჩაწვდეს ის და მე უკვე დააგენერიოს ტექსტი, რომელსაც მე ჩემად გავასაღებ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ხო არ გამოვცდი იმ მომენტებს, რომლებიც იმ რაღაც სულიერ ღვწვას თუ იმ სულიერ წვას, რომელიც რეალურად მართლა ჭირდება რაღაც ტექსტზე მუშაობას. თუმცა ცხადია, რომ აი ესეთი ტიპის რაღაც ესეთი მოკლე და რაღაცა ფორმალისტურ რაღაცეებში ცხადია ხელოვნური ინტელექტის გამოყენება ალბათ ჯობია. უბრალოდ საქმე არის იმაში, რომ ასევე ამ ხელოვნური ინტელექტის დაწერილსაც წაკითხვა უნდა, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ ეს შენი დაწერილია თუ არა, არა მხოლოდ იმით განისაზღვრება, რამდენად გავს შენ თუ არა, არამედ შენ რა გამოცადე, ხო და ამ გამოცდაში შეიძლება შენ რაღაცა ისეთი დაგეწერა, რასაც დაგენერირებული, თუნდაც აი ძალიან სრულყოფილ იმიტაციასთან ახლოს ყოფიც კი ვერ გადმოსცემდეს. ანუ შენ შეიძლება შენით ამ შენი ტანჯვით თუ სულიერი წვით, ასე რომ მეტაფორულად რო ვთქვათ, უფრო კიდე სხვაგან წაგეყვანა ტექსტი, ვიდრე ვთქვათ საკუთრივ ხელოვნურ ინტელექტს, რომელიც ძალიან დიდი და მაგრამ აი სტატისტიკური ალბათობებით გენერირებს. თუმცა ეს ყველაფერი რაც ახლა ვთქვით, ეს შეიძლება რაღაც ის ჰუმანისტური ოპტიმიზმით იყოს გამსჭვალული, მაგრამ არის მოკლედ შეიძლება ვთქვათ, რომ წერის აქტი აქვს თუ არა აზრი წერას თუ ესე ვიტყვით, ალბათ იმ აზრით აქვს, რომ აი ეს ტექნო გამზავებლური კულტურა, სადაც აი კონკრეტული ინდივიდი ქრება და ასე ვთქვათ, უნდა რაღაცა ტიპის ეს ეგრეთ წოდებული იდენტობის კრიზისები ხშირია და ასე შემდეგ, ამ ეპოქაში ეს არის ერთგვარი აჯანყების აქტი და ადამიანი არის აჯანყებული ცხოველი, ხო, რეალურად ესე რომ ვთქვათ. და ამიტომაც ამაზე შეიძლება ვთქვათ, რომ და ეს ავთენტურ წერას აქვს მნიშვნელობა, თუმცა მეორე არის ამას რამდენად გასავალი ექნება ამ ფართო დიდ სიმბოლოთა მაშინერიაში, რომელიც მოგვაგონებს ბორხესის ცნობილ ბაბილონის ბიბლიოთეკას, სადაც ყველა ნაწარმოები დაწერილია, ყველა სიმბოლოთა კომბინაცია მოგონილია და ასე ვთქვათ, შენ მხოლოდ რაღაც ტიპის კონკრეტულ კომბინაციებს შეიძლება ეძებდე, რომელსაც მე ეს რაღაც საზრისის იარლეხს ანიჭებდე. ზოგადად ხელოვნური ინტელექტი როგორც ასეთი არ გაჩენილა ასე ვთქვათ ცარიელ მოედანზე, ამას აქ ცხადია კონკრეტული ისტორიული მომენტები და აქ არ შეიძლება არ მივმართოთ გენიალურ გერმანელ ფილოსოფოს მარტინ ჰაიდეგერს, რომელიც თავის ესეში ტექნიკის შესახებ საკითხი ძალიან კარგად გვიხსნის აი ზოგადად ტექნიკის, ტექნოლოგიის უფრო ზუსტად თუ ვიტყვით არსს. ზოგადად მიჩნეულია, რომ ტექნოლოგია არის თავისი აზრით ნეიტრალური, ხო, რომ აი ადამიანი არის ის, ვინც
ადამიანი არის კეთილი და ბოროტი და ტექნოლოგია არ არის ასეთი, ანუ რაღაც ტექნოლოგიის ნეიტრალურობაზე უსვამენ ხოლმე ხას. თუმცა ჰაიდეგერი ამას არ ეთანხმება და გვეუბნება ასეთ რაღაცას, რომ ტექნოლოგია არ არის უბრალოდ რაღაც ეს ცალკეული უწყინარი მოვლენა და არც ადამიანის დამხმარე. ის არის გახსნის გზა, ანუ ყოფიერება, რომელიც რაღაცას გვიხსნის, ხო, ანუ გადმოგცემს. ჩვენ რაღაცნაირად გავხსნით, ხო, ანუ ჩვენ კონკრეტული ამ შემთხვევაში ხელოვნური ინტელექტი თუ პირობითად აი ტექნოლოგიით, მაგალითად მდინარის ათვისება, ხო, ეს ყოფიერების ერთი კარის გაღება, ანუ ეს არის ერთი კარის გამღები, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიები და უბრალოდ ჰაიდეგერის პრობლემა იყო იმაში, პრობლემა ასე ვთქვათ, კაცობრიობასთან და იმ ეპოქასთან, რომელშიც ცხოვრობდა და თლიანად იმ კულტურასთან, იმ დასავლურ კულტურასთან, რომელსაც მიეკუთვნებოდა, გახსნათ შემდეგი, რომ აი ეს სწორედ ასეთი ტიპის გამხსნელი ხდება პრევალირებული, ხდება დომინანტი, ხდება წამყვანი და ითრგუნება აი ის სხვა ტიპის აი პოეზიის, რაც არის პოეზია, სხვა ტიპის გამხსნელები ძალიან ასე ვთქვათ არის გვერდზე გადასროლილი. და აი სწორედ აი აქ, სწორედ აი ამ ველზე ხდება აი ამ ხელოვნური ინტელექტის წარმოშობა, ხო? ანუ ჰაიდეგერის აზრით დასავლეთის ბედისწერა ერთგვარად არის აი ეს ტექნოლოგია, ხო? და ტექნოლოგიური ბატონობა და ძალიან ლოგიკურია, რომ ამ ყველაფერში უკვე თანდათანობით აი ადამიანის როლი რაღაცნაირად იყოს თანდათან ჩაჩოჩდეს, ხო? იმის მიუხედავად, რომ ჰაიდეგერი ამბობს, რომ თქვათ აი მოდერნული სუბიექტის ეთიკა, დეკარტი, რომ აი ვაზროვნებ მასასადამე ვარსებობ, ხო? რომ ანუ აზროვნება არის არსებობის წინაპირობა და მისი დაბოლოება ნიცშე, როგორც ჰაიდეგერი ამბობს ნიცშე, ხო? რომ აი ძალაუფლების მეტაფიზიკაში, ძალაუფლების ფილოსოფიაში იფურჩქნება მთლიანად მოდერნულობა, ახალი დრო, ეს ეპოქა. აი ამაში ჩანს უკვე ის, რომ ერთგვარად აი ამის მერე, როდესაც აი ეს მოდერნია თავის კულმინაციურ წერტილს აღწევს, როდესაც ტექნოლოგიური ძალაუფლება, ადამიანური ძალაუფლება თითქოს თავის აპოთეოზს, თითქოს თავის მწვერვალს აღწევს, ამის მერე იწყება სხვა პროცესი და ეს პროცესი არის უკვე ინდივიდუალიზაცია, თუ ესე შეიძლება ვთქვათ, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ანუ ინდივიდის დაშლა. და რატომ დაშლა? აი ამას უკვე შემდეგ უკვე ვიტყვი ზუსტად. ჰაიდეგერისთვის კი სანამ გადავალთ აი ასე ვთქვათ დაშლაზე, ანუ ინდივიდის დაშლაზე, უნდა ვთქვათ რა, ხო? ანუ ჰაიდეგერისთვის თანამედროვე ტექნიკის არსი არის ეგრეთ წოდებული გეშტელი, ანუ რაღაცნაირი ჩარჩოში ჩასმა, ყველაფრის ასე ვთქვათ მოთავსება ფრეიმში, ანუ enframing, რაც არის ინგლისურად, ხო? ჩარჩოში ჩასმა და სხვათა შორის იგივე აი მწერლობის კონტექსტში შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს ჩარჩოშის ჩასმა გულისხმობს სწორედ ამ ტექსტის რაღაცნაირად აი ზე ალგორითმიზაცია, სადაც აი ეს ადამიანური უნიკალურობა თითქოს ქრება და ქრება ასევე მთელი ატრიბუტიკა, რაც წეგან ჩამოთვალე, ხო, აი პასუხისმგებლობა, სხეულებრივი განცდა, ვთქვათ სიკვდილისკენ ყოფნა და ასე შემდეგ. ანუ ის მთელი ატრიბუტები, რაც ადამიანის, ასე ვთქვათ, სულს, მის ფსიქეს და მის, ასე ვთქვათ, მთლიანობას შეიცავს, გარდა ვთქვათ იმ ინტელექტისა, რომლის ჰიპერტროფირება, რომლის განვითარებას გახლავთ ხელოვნური ინტელექტის ენობრივი მოდელები. თვითონ ჰაიდეგერის ამბობდა, რომ არ არის თავად ტექნოლოგია საფრთხე, საფრთხე არის ის, რომ ეს ხდება, ასე ვთქვათ, გავლენის მთავარი და დომინანტური ფორმა, ხო? ანუ ჩვენ იგივე ამ ჩვენი წერლობისზე წერლობასთან დაკავშირებით ვთქვათ, საფრთხე არის ის, რომ აი შეფასება მოხდება სწორედ აი ამ ტექნოლოგიური ეფექტურობის მიხედვით და ეს ადამიანური უნიკალურობა, რაც კულტურულ დონეზე იკარგება, რაც დღეს ჩვენ ვადევნებთ თვალს ამ კულტურულ კრიზისს, აი ეს სწორედ ამას ასე ვთქვათ მოიცავს. ხო, ჰაიდეგერი აქ ახსენებს ჰოლდერინის მის საყვარელი პოეტის ფრაზას, რომ სადაც ხსნა არის, იქვე წარმოიშობა, ასე ვთქვათ, იქვე იზრდება გამოსავალიც თუ გადამრჩენელიც და აი სწორედ აქ შეიძლება ეს ფრაზა იყოს ერთგვარი ჰუმანისტური კაუჭი, რომელსაც შეიძლება მოვეჭიდო და ვთქვათ, რომ აი სწორედ რაც უფრო მეტი იქნება ეს ტექნოცენტრისტული ზეწოლა ადამიანზე, ავთენტურობაზე დაკვეთაც გაიზრდება. ანუ ავთენტურობაზე დაკვეთა და მათ შორის დაკვეთა მწერლობაშიც და აი წიგნის წერის პროცესშიც. ისევ და ისევ ცხადია, ახლა შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არის
კონკრეტული ოპტიმისტური განწყობით დანახული მომავლის ხედვა. თუმცა საკუთრივ ეს დიალექტიკას, ზამბარისებული დიალექტიკას გულისხმობს, რომ რაც უფრო აწვევი, შემდეგ დარტყმაც შეიძლება მეტი იყოს და ამ შემთხვევაში კი ეს უკუდარტყმა გახლავთ სწორედ აი ეს ასე ვთქვათ, რაღაცა ტიპის ავთენტურობაზე დაკვეთა. ზოგადად რაც რო ვთქვათ, ესე იგი ჩვენ ეს ყველაფერი ხო აი ეს პარადიგმულმა ცვლილებებმა ძალიან ბევრი რამე მოიტანა. ანუ როდესაც და გამოიწვია, ხო? აი როდესაც ხდება შუა საუკუნეების ასე ვთქვათ, თეოცენტრული მოდელის ჩანაცვლება ჰუმანოცენტრული, ანუ ადამიანოცენტრული მოდელით, აქ ჩდება ილუზია, რომ ადამიანს შეუძლია რაღაცა პირველ საწყისებით, ეხლა თუ არა რელიგიურად ვიტყვით, ან რაღაცა ყოფიერების სიღრმეებთან თავისი რამ ჭიპლარის გადაჭრით, მას შეუძლია რაღაც ცხოველმყოფელობის გაგრძელება და ტექნოლოგიური განვითარება აჩვენებს, რომ აი ეს ჰაერში მოლილვი ადამიანი ვერ უძლებს ამას და მიდის შემდგომი დაშლისკენ. რამდენად ეს დაშლა, რამდენად ინდივიდის გაქრობა ეს არის პრედეტერმინირებული, ანუ წინასწარ განსაზღვრული თუ არა, ამაზე ცხადია სხვადასხვა ფილოსოფია სხვადასხვანაირად პასუხობს და ერთ-ერთი ასეთი ფილოსოფია ძალიან საინტერესო, მე მინდა ვთქვა, არის ბრიტანელი ფილოსოფოსის ნიკ ლენდის ფილოსოფია, ეს გახლავთ აქსელერაციონიზმი. აქსელერაცია ინგლისური სიტყვა accelerate, ხო, რაც არის აჩქარება, ასწრაფება, ფორსირება, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, აქედან მოდის და აი მოდი ვთქვათ ორი სიტყვა, აი რას ვაჩქარებთ, ხო? ნიკ ლენდის მიხედვით ეს უნდა იყოს აი სწორედ ამ დასავლური გზის რაღაცნაირად აი ტექნოცენტრული გზის აჩქარება, ხო? ანუ ის ამბობს, რომ რეალურად ეს რაც ხდება, ხო, ჩვენ ეს არის გარდაულობა, რომ ანუ კაპიტალისტური ეს ტექნოცენტრული ცივილიზაცია მიისწრაფვის აი ამ დეტერიტორიალიზაციისკენ. ის დეტერიტორიალიზაცია რას ნიშნავს, ხო, რომ აი ტერიტორია მნიშვნელობას კარგავს, ის ფრანგ ფილოსოფოს დელიოზს ეყრდნობა, ცხადია ამ მიმართულებით, ანუ ტერიტორია კარგავს მნიშვნელობას. ხო, აი ჩვენ დღეს ახლა როცა ვცხოვრობთ რაღაცნაირი კონსერვატიული რეაქციის ეპოქაში, ეს არის იმ რაღაცნაირი რეტერიტორიალიზაციის, ანუ საზღვრების გამუქებაზე დაკვეთა, რომელიც თავის მხრივ გახლავთ პასუხი დეტერიტორიალიზაციაზე, ანუ საზღვრების გადალახვაზე, ყველაფრის გაქრობაზე, ხო? აქედან არის, ხო, ეგრეთ წოდებული ტრანსგანსაზღვრულობა, იგივე გენდერში, იგივე ასე ვთქვათ, რაღაც საზღვრების გარეშე ლოგიკები, მთელი, ან მოკლედ ნიკ ლენდი ამბობს ესეთ რაღაცას, რომ კაპიტალისტური სისტემა არის თავისი არსით დეტერიტორიალისტური, უბრალოდ მასში არის ერთგვარი და ეს არის პრედეტერმინირებული იყო, ხო, და ანუ ადამიანიც მათ შორის არ უნდა ვიფიქრ, ანუ ადამიანი არის ერთგვარი რაღაცნაირი გამშვები მექანიზმი, სადაც ანუ არ არის აუცილებელი რომ ადამიანი იყოს რაღაცნაირად ქმნადობის გვირგვინი, არა, ის არის შუალედური ბიოლოგიური ეტაპი, შემდეგ რომელიც აუცილებლად გამოიწვევს აი ამ რაღაცნაირ ტექნოლოგიურ სინგულარობას, სადაც საერთოდ აღარ იქნება საჭირო ადამიანი და სადაც მოხდება ასე ვთქვათ სუპერინტელექტის, ხელოვნური ინტელექტის საბოლოო გაბატონება. ანუ ეს ხედვა თავისი აზრით რაღაცნაირად სასაცილო და რაღაც ასე ვთქვათ სიგიჟეს ჟღერს, მაგრამ საერთოდ არა. მას ყავს ძალიან დიდი მომხრეები, მათ შორის ამერიკის ტექნოკრატიულ ელიტაში, ნიკ ლენდს და საინტერესოა რომ აი ეს საუბრობს, რომ ნიკ ლენდი საუბრობს, რომ არის ეს აქსელერაცია არის რო წარმოვიდგინოთ აი ტექნოფეოდალური ტექნოკაპიტალისტური საზოგადოება, როგორც რაღაც რომელიც გარბის, აი ამ მისი საბოლოო მიზანი არის სწორედ ეს სინგულარობა, სადაც ადამიანი არ იქნება საჭირო და უფრო მაღალი რაღაცა რაციონალური, ესეთი ხელოვნური ინტელექტის დარი რაღაცა იქნება და ადამიანი საერთოდ უნდა გავიდეს ისტორიის სცენიდან. ანუ ეს არის წინასწარ განსაზღვრული და საკუთრივ კაპიტალის ლოგიკა და თუ გავაზოგადებთ მოდერნის ლოგიკა აქეთ მიდიოდა. უბრალოდ ჩვენ რაღაცნაირად ეს თუ მირბის ჩვენ რაღაც თითქოს მას აი ამ ტანსაცმელზე ჩვენი ჰუმანისტური ხელებით ვებღაუჭებით და ის ნიკ ლენდი ამბობს, რომ ის მაინც გაიქცევა, ის ამ ტანსაცმელს მაინც გაფხრიწავს და მოდი ჩვენ ვიყოთ ის, ვინც ჩაარტყავს აი ამ ჰუმანისტურ ხელებს, ასე ვთქვათ, მეორე ხელს და ეთქვის, რომ გაუშვით ამას და ირბინოს ჩათრევას ჩაყოლა ჯობია, ესე რომ ვთქვათ, მისი პოზიცია შეიძლება ესე დავაფიქსიროთ. განვასხვაოთ უნდა აუცილებლად მემარჯვენე აქსელერაციონიზმი და
მემარცხენე აქსელერაციონიზმი თვითონ ნიკ ლენდი თავიდან იყო მარქსისტი და შემდეგ უფრო გადმოვიდა მემარჯვენე ესე იგი აქსელერაციონიზმის პოზიციებზე და ის თავის ესე იგი მცირე ესეში მოკლე და ბინძური შესავალი აქსელერაციონიზმში ამბობს ესეთ რაღაცას რომ ჩვენ და დავანებოთ თავი მემარცხენე მემარჯვენე აქსელერაციონიზმს და უნდა იყოს რაღაც უნივერსალური აქსელერაციონიზმი. კიდევ ერთხელ აქსელერაციონიზმი ნიშნავს აჩქარებას, რომ აი რაღაცა რაც მოხდება, რაც ისედაც გარდაულად მოხდება, ეს ამას ხელი არ უნდა შეუშალოთ. აი მემარცხენე აქსელერაციონიზმი, აი უფრო მარქსისტულ ორიენტირებული აქსელერაციონიზმი არის ისეთი, რომელიც ფიქრობს, რომ აი ეს კი აქეთ მიდის, მაგრამ რაღაცაზით ანუ პრედეტერმინირებულობის, წინასწარ განსაზღვრულობის ხარისხი მასში არის ნაკლები. შესაბამისად ადამიანური გადაწყვეტილებები აი მას შეუძლია რომ აი ამ გზაზე ვიაროთ, მაგრამ ანუ ადამიანის ემანსიპაციის რაღაც მომენტები დავიჭიროთ, ხო? აი იგივე კიბორგების მანიფესტი, აი დონა ჰარავეის რაც არის, ხო? ეს არის უფრო მემარცხენე აქსელერაციონიზმის სტილში დაწერილი წიგნი, რომ უფრო სწორად მანიფესტი, ხო? რომ ჩვენ კაპიტალიზმი ან კი შეიძლება მიისწრაფის რაღაც ამ დეტერიტორიალიზაციისკენ, მაგრამ ეს მასკულინური უნიფიკაცია რაც არის, ხო? ანუ მამაკაცური რაციონალობა, იერარქიულობა, ეს აი ამ აქსელერაციას აკავებს, ხო? ფაქტურად რაც დღეს ჩვენ კონსერვატიულ მობრუნებას უწოდებთ, არის სწორედ აი ეს მომენტი, ხო? აი ეს ხელი, რომელიც აი ამ დეტერიტორიალიზაციის რაღაც წინმზრბოლ ტექნოცივილიზაციას აკავებს, ხო? თავისი ამ მასკულინური, მაინც შემკავებლური მომენტი და ეს მემარცხენე აქსელერაციონიზმი უფრო გულისხმობს ამას, რომ რაღაცნაირად აი აქ ეს ხელი უნდა გავაშვებინოთ, მაგრამ განსხვავებით ნიკ ლენდისგან, რომელიც არის მემარჯვენე აქსელერაციონისტი, ამბობს, რომ ეს ასე ვთქვათ, არ მიგვიყვანს, ამაში შეიძლება ამან მიგვიყვანოს გარკვეულ ასე ვთქვათ, ემანსიპაციამდე, აი იგივე ამ სხეულებრივისგან და კი, ანუ მერჯერი უნდა მოხდეს, ანუ შერწყმა უნდა მოხდეს ადამიანის და კიბორგის, მაგრამ ეს რაღაც გათავისუფლების წინაპირობაა და ნიკ ლენდი ამბობს, რომ ესენი მაინც რაღაც სოციალისტურ ქრისტიანული სენტიმენტებზე დგანან, ხო, ეს მემარცხენე აქსელერაციონისტები და ეს ამბობს, რომ ეს იყო ლენდი ამბობს, რომ ეს იყო პრედეტერმინირებული, ეს იყო რაღაც ისეთი რაც მოხდებოდა, ეს იყო ასე ვთქვათ, ეს არის ჰიპერსტიზიის განხორციელება, ხო? ეს მნიშვნელოვანი მომენტია, ანუ ჰიპერსტიზია როგორც არის, ხო, superstition და hyperstition. Superstition რაც ინგლისურად ნიშნავს ასე ვთქვათ, სრულწმენას. ეს არის ეს არის ისეთი ეს არის ზერწმენა, თუ შეიძლება ესე უხეშად ვთარგმნოთ, ეს არის რაღაცა ფიქცია, რომელიც მომავლიდან, ასე ვთქვათ, მომავლიდან დირიჟორობს აწყობს, ხო, პირობითად წარმოიშობა, ვთქვათ, მაგალითად იგივე კიბერსივრცე იყო წელს უილიამ გიბსონის 1982 წელს გადმოცემული ფიქცია, მაგრამ მერე მოხდა ისე, რომ ამ ფიქციამ თავის გარშემო დააგენერირა რეალობა, ანუ თავის გარშემო აწარმოა რეალობა. ანუ მოძახილი მომავლიდან არის ეს ანუ ეს არის ერთგვარი უკუკაუზალობა, ხო, რეტროკაუზალობა, როდესაც მიზეზშედეგობრიობა არ არის არა წარსულიდან აწყოსკენ, არამედ მომავალი ადირიჟორებს. ოღონდ ამაში ჰაიდეგერ ძალიან გავს ხათაშოას ნიკ ლენდი, მაგრამ განსხვავებით ჰაიდეგერისგან ეს ამბობს, რომ ამას პრედეტერმინირებულობის დიდი ხარისხია და ჰაიდეგერი მაინც ტოვებს რაღაც ხსნის და ახალი დასაბამის, არატექნოცენტრული დასაბამის შესაძლებლობებს და ეს ამბობს, რომ მოხდენილი მოხდება ამას დიდი უფრო სწორად მოსახდენი უკვე მოხდა მომავალში და ეხლა ეს უბრალოდ ფორმდება და თქვენ უბრალოდ უნდა ჩავყვეთ ის აწყვეტილ, ასე ვთქვათ, წინმზრბოლ ტექნოლოგიურ ცივილიზაციას, რომელიც ამას მოახდენს, ანუ ადამიანს გააგდებს ისტორიის წინ და ჩვენ ამას ხელს ნუუშლით, მოდი ჩავყვეთ და ასე ვთქვათ, მე აი ამას მივეცეთ. ანუ ეს გარდაულობის რაღაც ერთგვარი ფილოსოფიაც გახავთ და როდესაც აი ჩვენ ხედავთ, რომ აი ესეთი ტიპის მოსაზრებები არსებობს დღევანდელ სფეროში, დღევანდელ სააზროვნო სფეროში და ეს ცხადი არა მხოლოდ იმაზე გვაფიქრებს თუ რამდენად ღირს საერთოდ წერა, არამედ იმაზე თუ როგორი შეიძლება იყოს ადამიანი მომავალში, იმიტომ რომ საბოლოოდ მოხდა ისე, რომ აი მეტაფიზიკურმა შოკმა, რაც იყო ასე ვთქვათ, ტრადიციული თეოლოგიური მეტაფიზიკური პარადიგმის რღვევა დასავლურ სამყაროში,
ადამიანის რაღაცნაირად ბრჭყალებში ვთქვათ მარტო დარჩენა სამყაროში, ამან ადამიანის როლი, ანუ ადამიანის უსაყრდენოთ ნიშნავს ადამიანის ქრობას. რაღაც ესე გამოდის. ანუ არის თუ არა ეს რა შეიძლება იყოს ჩვენი პასუხი, არის თუ არა ეს პრედეტერმინაციის ამ ხარისხის მატარებელი? ალბათ არა. იმიტომ რომ თვითონ ლენდთანაც არის რაღაცა წინააღმდეგობები, იმიტომ რომ ამ ჰიპერსტიზიას ანუ ესე ვთქვათ მომავლის მძლავრ ფიქციას, რომელიც მე რეალობას ქმნის, ამას მაინც ჭირდება რომ ვიღაცეებმა დაიჯეროს, ხო? ანუ მაინც თითქოს მის ფილოსოფიაშიც არის პრობლემა, რომ რაღაცა ტიპის კი უშვებს პრედეტერმინირებულობას, მაგრამ ამ პრედეტერმინირებულობამ ადამიანების წვინებზე უნდა გაიაროს, ხო? ცხადია, ყველა ისტორიულ ეპოქას აქვს თავისი, ასე ვთქვათ, განვითარების არეალი, შესაძლებლობათა მთელი სიმრავლე თუ საით შეიძლება წავიდეს, ხო? ეს დაახლოებით თუ ესე ძალიან სტატისტიკურად გამოთვლადია, ესე თუ ძალიან ყოფით მეტაფორას და სპორტულ მეტაფორას მოვიხმართ, ეს არის, ვთქვათ, პირობითად თუ გუნდი 4 გუნდი არის ჯგუფში, ფეხბურთის გუნდი და რაღაც 3 ტურის შემდეგ კონკრეტული გუნდი არის ბოლო ადგილზე, ძალიან მარტივი გამოსათვლელია კომბინატორიკით, თუ მე რამდენი ადგილზე შეიძლება გავიდეს, ხო? ის პირობითად შეიძლება ვერ შეწყვეს პირველ ადგილს, მაგრამ შეწყვეს მეორე ან მესამე ადგილს, ხო? დაახლოებით ჩემი აზრით ესეთივე არის ამ შემთხვევაში კაცობრიობის დღევანდელი ვითარება. რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, რაღაც ჰუმანისტური ოპტიმიზმით არ უნდა გავიმსჭვალოთ, რომ აი ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ არ იქნება ყველაფერი კარგად. და იმიტომ რომ საკუთრივ კარგად და ცუდად ყოფნა რა არის, ჯერ ეს არ ვიცი და თუ ვიცით რა არის, ამ ხრივაც თუ ვიცი და გვაქვს რაღაც მყარი მომენტები, ამ ხრივაც არ არის საქმე თქვათ ისე როგორც შეიძლება გვინდოდეს. ეს დიდი მანქანა, ეს ტექნოლოგიური ცივილიზაციის მანქანა მიდის კონკრეტული მიმართულებით. ეს მიმართულება არის რაღაცაზეც ისეთი, რომელიც ადამიანს აი თავისი დღევანდელი სახით გაქრობას უქადის. არის თუ არა ეს საბოლოოდ განსაზღვრული, აქ ალბათ ჩვენ სხვა გზა არც გვაქვს, თუ ჩვენ გვინდა რომ შევინარჩუნოთ დღევანდელი სახე, ანუ რაღაცნაირად ერთის მხრივ ტექნოლოგია არ ვიყოთ რაღაც რეტროგრადები, მაგრამ მეორე მხრივ შევინარჩუნოთ ჩვენი სახე, ეს ალბათ კონკრეტულ ბრძოლებზე უნდა გადიოდეს და მათ შორის ჩემი აზრით ამ ბრძოლის ერთ-ერთი ნაწილი არის სიტყვა, წერა, ავთენტურობა, სიკვდილისკენ ყოფნის გააზრება და ყველაფერი ის, რაც აი დიდ კულტურას და წერით კულტურას, ასე ვთქვათ, ადამიანურ საფუძვლად ედგა. მოკლედ რომ შევაჯამოთ, წინ საინტერესო ეპოქა გველი, სადაც ყველაფერი გადაწყვეტილი არ არის, თუმცა მძლავრი ტენდენციები გამოკვეთილია. ტენდენციები, რომლებიც, რა თქმა უნდა, დიალექტიკური ლოგიკით გულისხმობს ასევე დაპირისპირებულ ტენდენციებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.